ხალაში თუ სასამართლო მიაკუთვნებს რუსთავიორ კიბერხალაში თქვენ დასიდა. მე ძალიან გავბრაზდები და ვარ შევიტყვი, არ არის ღირსი მაგის. მე მიყვარს რუსთავიორი, კაი გადმოცემები აქვს, სიმართლე სამსახურებამ, ჩვენი მომავლისთვის რუსთავიორი ძალიან კარგია. Ყველას ურჩევ რომ მოვიდეს და რუსთავიორ სამოუდგეს მხარში. 77 წლის ქალი ვარ ნაოპერაციები და სულ თქვენთან ვარ. Მინდა რუსთავიორი იყოს და არსებობდეს ჩვენი მომავლის შვილების გულისთვის. ალბათ მე პარლამენტარული ისა ვარა აქციები რა, ხანგრძლივი აქციები. Და დაუდგები ხარ რუსთავიორს სანამ არ დაიბრუნებს თავის სახეს რაც იყო ად. Камовал ты себе кучаш. Мегава протесты. А веранайра, веранайра логика, веранайра канонирка дать скотили бас, вера давит ахмим трус, канонирка дать скотили баларис, да, канонир са самат лошими, хабул дать скотили бас, верми юреп, мага дать скотили бас. Магис азрат ташве бацарми, да, руки пархалваш мия, мия котнус руставьор, эс армуд генелия, чем ты здесь абсурдия? Через эти са самат лари у самат лаки дару давит, хоть ими тор, аранайри абсолютурат, бунацеме бимиса, руки пархалваш мия котне бадес. Ай элемент арулат, туки одна вин месраме эсмис. Ам საკითხში ხო ელემენტარულად არ ეკუთვნის ამ კიბერხალვას დღევანდელი რუსთავიორი. კიბერხალვა შეუძლია ედაოს იმას ვისაც მიხიდა. იქაც გასარკვევია კიდე როგორ იქნება და რანაირად იქნება. რა ხელი აქვს რუსთავიორთან დღეს კიბერხალვას? ეს არის მარიონეტი რომელსაც ხმარობს დღეს მთავრობა იმისათვის რომ რუსთავიორი დახურონ. მეტი აქ მიზანი არაფერი არ არის. ეს ხალხმა ძალიან კარგად იცის. არ არიან შტერები ეს ხალხი, კაცო. ეს მით ყველაფერი გადასარევად და არ დათმობს ხალხი ამ რუსთავიორს. არავითარ აი ამ შემადგენლობით არ დათმობს. შენობა რო არ დაიხურება, ეს ძალიან კარგად ვიცით ჩვენ. შენობის დახურვაზე აქ არ არის ლაპარაკი და სიტყვების манипуляციას ნუ ეწევიან. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ეს შემადგენლობა უნდა დარჩეს. ეს შემადგენლობა, რომლებიც დღეს არიან პროფესიონალები, ძალიან კარგი გადაცემა აქვთ. ყველა გადაცემა მომწონს მე მაგათი. ჯერ ეს ერთი და მერე კიდე მართალ სიტყვა, სიმართლის ემსახურებიან, ხო? ხალხს ემსახურებიან, ხალხის არის ეს, დაგვანებეთ რა თავი. ხალხის არის ეს. არ არის ეს ვიღაცა პიროვნების, არის ეს ხალხის ტელევიზია. ბოლომდე დავდგები აქ, სადაც უნდა იდგეს ნამდვილი ჭეშმარიტი ქართველი. თავისუფალი სიტყვის დასაცავად, რუსთავიორის დასაცავად, ეს არის ერთადერთი ტელევიზია, რომელიც სიმართლეს ამბობს და ხალხის ტკივილს მიაწვდენს ხელისუფლებას. როგორ შეიძლება იყო ქართველი, იყო შენი ქვეყნის გულშემატკივარი და დღეს არ იდგე აქ? მე ძალიან მიყვარს იმ ადამიანებს, რომლებიც თავიანთი შვილების მომავალს ეღობებიან, იმით რომ დღეს თავისუფალი სიტყვის დასაცავად არ არიან გამოსული აქ.